მანდა მნიშვნელოვანი შეხვედრა მუნიციპალიტეტების მერებთან, საკრებულოების თავმჯდომარეებთან, სახელმწიფო რწმუნებულებთან და განვიხილეთ ის საკითხები, რომლებიც დაკავშირებულია რეგიონების განვითარებასთან. Ყველა მნიშვნელოვან საკითხს შევეხეთ, მათ შორის იმას, თუ როგორ უნდა დაიგეგმოს გრძელვადიან პერსპექტივაში მუნიციპალიტეტების განვითარება, ქონდა საუბარი ოპტიმიზაციასთან დაკავშირებულ საკითხებზე, კოორდინაციის საკითხებზე ძალიან მნიშვნელოვანია მჭიდრო კოორდინაცია ცენტრალურ ხელისუფლებასა და ადგილობრივ თვითმმართველობებს შორის. ძალიან ბევრი პროექტი ხორციელდება სამინისტროების მხრიდან ადგილობრივ დონეზე და რა თქმა უნდა აქ არის მნიშვნელოვანი მუნიციპალიტეტების ჩართულობა, ასევე შევეხეთ სოციალური დახმარების საკითხებს და აქ მუნიციპალიტეტების ჩართულობას, როგორც მოგეხსენებათ, საჭიროა ამ ბაზების გადახედვა და ამ თემაზე აქტიურად ვიმუშავებთ ბუნებრივია მუნიციპალიტეტების ჩართულობით და ასევე ყურადღება გავამახვილეთ, რა თქმა უნდა, კორუფციის პრევენციის მნიშვნელობაზე. ამ კუთხით ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა, როგორც მოგეხსენებათ, და მნიშვნელოვანია ბუნებრივია, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზეც მაქსიმალურად შევძლოთ კორუფციული პრაქტიკის პრევენცია. ოპტიმიზაციაზე რომ გითხრათ უფრო კონკრეტულად, ბატონო პრემიერ. ჯერჯერობით კონკრეტული არაფერი ვიმუშავებთ ამასთან დაკავშირებით თვითმმართველობებთან, უბრალოდ ვიმსჯელეთ იმაზე, თუ როგორ უნდა დაიწყოს ეს პროცესი. აქ საუბარი არსებითად სტრუქტურების გაჯანსაღებაზე. ვფიქრობთ, რომ ეს არის შესაძლებელი, არის ამის საჭიროება და მასზე გაგრძელდება მუშაობა მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელობთან ერთად. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ყოფილმა მაღალჩინოსანმა მაიკ პენსმა დიდი ბრიტანეთის ყოფილი პრემიერის შოუში ევროპის ორმაქ სტანდარტზე ილაპარაკა, კერძოდ კი საუბარია გამჭვირვალობის შესახებ კანონზე. მისი თქმით, ევროპაში აცხადებენ, რომ აღნიშნული კანონის მიღება არის საჭირო, რადგან ამერიკიდან შემოსული გრანტების საჯაროობის უზრუნველყოფა მოხდა, თუმცა აღნიშნულ კანონზე თავის დროზე სანქციებით ემუქრებოდნენ უგრეთ საქართველოს და ევროპის სხვა ქვეყნებს, რომლებსაც სურდათ მიღება. რასთან გვაქვს საქმე თქვენი შეფასებით და ასევე ჩარევების წინააღმდეგ უკვე მუშაობს ბრიტანეთი, ევროსაბჭო, მაშინ როდესაც საქართველოს დღესაც აკრიტიკებენ, რით ახსნით ამ მიდგომას? ძალიან საინტერესო პროცესებია დაწყებული, რასაც ყველა ვაკვირდებით. NGO ზოგადად არის უცხო ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევის ინსტრუმენტი. ამისათვის შეიქმნა NGO როგორც ფენომენი და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის სათანადო დარეგულირება. ქვეყნის შიგნით არ უნდა შემოდიოდეს ქვეყნის გარედან ფინანსები პოლიტიკის დასაფინანსებლად და კიდევ ერთხელ NGO არის პოლიტიკური ინსტრუმენტი. სხვა ქვეყნის შიდა პოლიტიკურ პროცესებში ჩარევის ინსტრუმენტი. აქედან გამომდინარე ჩვენ თავის დროზე მივიღეთ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება NGO-ების დაფინანსების გამჭვირვალობის თაობაზე. და აქ აბსოლუტურად სწორი მინიშნება, რასაც ჩვენ გვაკრიტიკებდნენ და არა მარტო გვაკრიტიკებდნენ, იმასთან დაკავშირებით ახლა აქტიურად ვშელობენ უკვე ევროპის ქვეყნები, ევროკავშირში. ბუნებრივია ევროკავშირისთვისაც მნიშვნელოვანია ასეთი კანონმდებლობის არსებობა, არავინ არ უნდა ჩაერიოს სხვის პოლიტიკურ ცხოვრებაში. კიდევ ერთხელ გავიმერებ, რომ NGO ეს არის მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური ინსტრუმენტი. ეს არის უცხო ქვეყნის საქმეებში ჩარევის პოლიტიკური ინსტრუმენტი. აქედან გამომდინარე, NGO-ებთან დაკავშირებული ფინანსური საკითხები უნდა იყოს თავიდან ბოლომდე გამჭვირვალე, რაც არის ჩვენთან უზრუნველყოფილი და მნიშვნელოვანია ამის უზრუნველყოფა ევროკავშირის მასშტაბითაც. ბატონო პრემიერო, მინდა გითხოთ საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტზე, რომელიც გრანტებს ეხება და ასევე კონსტიტუციური ორგანოების არაღიარებას. თქვენი აზრით ეს პაკეტი რა რისკები უნდა დააზღვიოს ამ პაკეტმა და რატომ გახდა საკმაოდ გამკაცრება ამის საჭირო? რაც შეეხება გრანტების საკითხს, თქვენ ხედავთ, რომ პირდაპირ აანონსებენ კონკრეტული ევროპელი ბიუროკრატები, რომ ისინი გეგმავენ მოიძიონ კანონის არსებული კანონმდებლობის გვერდისავლის მექანიზმები და ირიბი გზებით დააფინანსონ პოლიტიკური აქტივობები საქართველოში. რა თქმა უნდა, ამას უპირისპირდება ის პაკეტი, განპროექტების პაკეტი, რომელსაც იღებს საქართველოს პარლამენტი. შესაბამისად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა და ამართლებით, რა თქმა უნდა, მუშაობა უნდა გაგრძელდეს. რაც შეეხება კონსტიტუციური სისტემის არაღიარებას, ესეც არის დაკავშირებული პირდაპირ ჩვენს ეროვნულ ინტერესებთან, კონსტიტუციის დაცვის ინტერესთან. თქვენ იცით, რომ არის 5 სახელმწიფო, კიდევ ერთხელ მინდა ეს გავიმეორო, რომელიც არ აღიარებს საქართველოს ტერიტორიების 20%-ზე ჩვენი ხელისუფლების იურისდიქციას და ქვეყნის შიგნით არიან ძალები, ესენიც არიან თან
გარედან წაქეზებული ძალები და გარედან კოორდინირებული ძალები, რომლებიც არა 20%-ზე, არამედ ქვეყნის ტერიტორიის 100%-ზე არ აღიარებენ საქართველოს ხელისუფლების იურისდიქციას. რა თქმა უნდა, ეს არის ეროვნული გამოწვევა, რასაც უნდა დაუპირისპირდეს კანონმდებლობა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარლამენტი გეგმავს შესაბამის კანონის მიღებას. გიორგი ბაჩიაშვილთან დაკავშირებით უნდა გითხოთ, ამკიცებულო თითქოს ის იყო პოლიტპატიმარი, თუმცა მან თანამშრომლობა გამოძიებას ან აღიარა ბრალი, ანაზღაურა ზარალი და ასევე გაუქმდა საპროცესო შეთანხმება. რას ემსახურებოდა მთელი ეს ისტორია, თითქოს ის იყო პოლიტპატიმარი. თქვენ ზოგადად იცით, რომ როცა ხდებოდა კონკრეტული ტიპის დანაშაულების შეტანა, ოპოზიცია მაქსიმალურად ცდილობდა ამ საქმეების პოლიტიზებას და ასეთი უამრავი საქმე გვახსოვს, იყო ისეთი დანაშაულებრივი საქმეები, რომლებიც საერთოდ არ იყო კავშირში პოლიტიკასთან, თუმცა აქაც კი ახერხებდნენ სპეკულაციებს. და ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ ამ მაგალითზეც დაადასტურა იმ მოვლენება, რომლებიც განვითარდა გიორგი ბაჩიაშვილმა აღიარა მის მიერ ჩადენილი დანაშაული, ითანამშრომლობა გამოძიებასთან, ანაზღაურა ზიანი და დანარჩენი იყო ბუნებრივია სამართალდამცავი ორგანოების საქმე. შესაბამისად დადასტურდა, რომ ამ სპეკულაციებს არ ქონდა არავითარი საფუძველი და კიდევ ერთხელ ამითაც აჩვენა საკუთარი სახე რადიკალურმა ოპოზიციამ ჩვენს ქვეყანაში. ბატონი ირაკლი, კოლ-ცენტრების საქმესთან დაკავშირებით გუშინ იყო კიდევ ერთი დაკავება ელის სოკელაძე და მასთან ერთად 10 ადამიანია კიდევ დაკავებული და გაისმა სხვადასხვაგვარებიც ამ თემასთან დაკავშირებითაც რომ ისაუბროთ. აქაც კონკრეტული დანაშაულის ჩადენისას ვიღაცებისთვის პოლიტიკა არის ხოლმე და მედიაც, ეგრეთ წოდებული მედიაც არის ხოლმე თავში საფარი, რაც ფაქტია ელის სოკელაძის შემთხვევაში. თქვენ გახსოვთ მისი უამრავი განცხადება პოლიტიკურ თემებზე. აქ უფრო ღრმად არ მინდა შევიდე, როცა არის დანაშაული ჩადენილი, რა თქმა უნდა, დანაშაულს სჭირდება შესაბამისი სამართლებრივი რეაგირება. მისი ბრალდება რო შეაფასოთ მამუკა მდინარაძის მიმართ, ის ამბობს, რომ დაიჭირეს, იმიტომ რომ მდინარაძის ბიტკოინები ამხელა, თუმცა მის მიერ გამოქვეყნებულ სკრინებში მდინარაძის გვარი არ ფიგურირებს. ამით ცდილობს თუ არა საკუთარი დანაშაულის თუ ბრალდების გადაფარვას. ორმაგის სტანდარტი. რა თქმა უნდა, აბსურდია ერთი რომ მან მეორედ გააკეთა ეს განცხადება, პირველი გააკეთა დაახლოებით 1 წლის წინ, რამე რო ქონოდა, რა თქმა უნდა, გამოაქვეყნებდა და ზოგადად ბიტკოინების შესახებ ინფორმაცია არის კონფიდენციალური, ანუ პრაქტიკული კუთხითაც იყო აბსურდული მისი ეს განცხადება. მე მგონი სერიოზულ კომენტარს მისი ასეთ განცხადებები არ ემსახურებს. გიორგი გახარიასთან დაკავშირებითაც კითხავთ, დაანონსა მისმა პარტიამ ერთი კვირის წინ დაახლოებით, რომ მიუხედავად კონფერენციაში უნდა მიიღო მონაწილეობა ბატონ გახარიას, თუმცა რუსთავიორი იყო ადგილზე და მისი აქტივობა ვერცად ვერ დაინახა და არც ერთი ფოტო არ არსებობს მისი ყოფნის ამსახველი. ამასთან დაკავშირებით რა პოლიტიკური რესურსი აქვს მას? ზოგადად ეს ყველაფერი სრულიად არასერიოზულია, ბუნებრივია, საბოლოო ჯამში გაირკვევა რა მოხდა და როგორ მოხდა, აბსოლუტურად არასერიოზულია. კონკრეტული ქმედებები, რასაც ხედავთ მისი მხრიდან, მისი პარტიის მხრიდან, რესურსი ნული. თქვენ ხედავთ მათ შორის პარლამენტში მათ საქმიანობას, ინტელექტუალური რესურსი ნული, ყველანაირი რესურსი ნული. ლიდერი არის გაქცეული გერმანიაში, თავს აფარებს გერმანიას, იმისათვის თავიდან აირიდოს შესაძლო სამართლებრივი პასუხისმგებლობა. ეს არის ამ პარტიის დღევანდელი მდგომარეობა, აბსოლუტურად არასერიოზულია ის ვითარება, რომელიც ამ პარტიაში არის შექმნილი. სააკაშვილი ყოლების პორტის დასაქცირებას ითხოვს, ის ამბობს, რომ რუსეთს სანქციების გვერდისავლას შეეხმარებაო. რატომ იტყვება და რატომ თქვობს ეს ადამიანი ყოველ ჯერს ეს სამშობლოს? რეალურად აქ ყველაფერი არის ნათელი. ჩვენ შესაბამისი ინფორმაცია გავუზიარეთ ევროპულ სტრუქტურებს, რაც ადასტურებს იმას, რომ არავითარი მსგავსი ფაქტი არ მოხდა. ზოგადად თქვენ იცით, რომ სასანქციო რეჟიმს ჩვენი ხელისუფლება იცავს ძალიან მკაცრად, იყო უამრავი სპეკულაცია, შემდეგ ჩამოდიოდა სხვადასხვა მონიტორინგის მისია ჩვენს ქვეყანაში, მათ შორის ამერიკული, ევროპული, ბრიტანული მისია და ყველამ დაადასტურა, რომ ყველა განცხადება სანქციების გვერდისავლასთან დაკავშირებით იყო სრულიად სპეკულაციური და ეს ეხება რა თქმა უნდა ყულებსაც და კიდევ ერთხელ ამასთან დაკავშირებით ევროპულ სტრუქტურებს ჩვენ გადაუგზავნეთ სრული ინფორმაცია. ასეთ ფონზე, როდესაც გამოდის ადამიანი, ყოფილი პრეზიდენტი, გასაგებია რაც არის და ვინც არის, მაგრამ ფორმალურად მაინც არის ასეთი სტატუსის მატარებელი ყოფილი პრეზიდენტი და როდესაც ითხოვს ისეთ რამეს, რაც ბუნებრივია საზიანოა ქვეყნისთვის, ეს ბუნებრივია მეტყველებს ამ ადამიანის სულისკვეთებაზე, ასეთი სულისკვეთებით
უმძიმესი ზიანი მიაყენა მან ჩვენს ქვეყანას 9 წლის განმავლობაში, როცა იყო ხელისუფლებაში, შემდეგ წლების განმავლობაში, როცა იყო ოპოზიციაში და კიდევ ერთხელ აჩვენებს საკუთარ სახეს. ეს არის და ეს. ფასებთან დაკავშირებითაც მინდა კითხოთ, კომისიის სხდომა პარლამენტში დღესაც გაიმართა, სურსათის ფასებზე საუბრობ უნებრივია და ამასთან დაკავშირებით მიმდინარეობს მუშაობა კიდევ ერთხელ მოსახლეობასთვის ამის საჭიროებაზე რომ ვისაუბროთ და ამ პროცესზე ზოგადად თუ შეიძლება. პროცესი და როდის უნდა ელოდეს მოსახლეობა შედეგს. ნუ საზოგადოება აკვირდება, როგორც არ იმართება პროცესები ახლა უკვე პარლამენტში, მიმდინარეობს შესაბამისი პირების გამოკითხვა იმისათვის, რომ დადგინდეს თუ რა განაპირობებს ჭარბასთამაც, შესაბამისად სად არის და რამდენად არის ფასების შემცირების რესურსი. საბოლოო ჯამში ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს პროცესი შედეგს გამოიღებს. ჩვენ შესაბამისი ინფორმაციის განალიზების საფუძველზე უკვე გადავალთ ქმედებებზე, მათ შორის არ გამოურიცხავთ კანონმდებლობაში ცვლილებების შეტანას, არ გამოურიცხავთ ასევე ალტერნატიული მექანიზმების გამოყენებას, როგორც არის თუნდაც ალტერნატიული ქსელების წახალისება და ამ შემდეგ. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ვფიქრობ, რომ მოგცემს შედეგს, მათ შორის ჩვენ ვფიქრობთ გრძელვადიანი შედეგის მიღწევაზე, ანუ ფასების გრძელვადიან პირობებში რეგულირების უზრუნველყოფაზე. საკტატის მონაცემებზე მინდა იანვარში გაზრდილია შემცირებულია უმუშევრობა და გაზრდილია ადგილობრივი ექსპორტი. როგორ შეაფასებთ ამ მონაცემებს, ზარდ დინამიკას და ზოგადად მთავრობის პოლიტიკა ამ მიმართულებით როგორ? ნუ მეოთხე კვარტალის მაჩვენებელი უმუშევრობის არის 13.3%, კვარტალ უძრელში ეს არის რეკორდული მინიმუმი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა, წლევანდელ წელსაც ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ უმუშევრობა კიდევ უფრო მეტად შემცირდეს ჩვენს ქვეყანაში. ზოგადად ოპტიმალური მაჩვენებელი არის 3-დან 5%-მდე და ვფიქრობთ, რომ ამ მაჩვენებლის მიღწევა არის შესაძლებელი რამდენიმე წელიწადში. ამისათვის არის საჭირო ეკონომიკური ზრდა, სწორედ ამას ემსახურება კონკრეტული ეკონომიკური ინიციატივები, საინვესტიციო პროექტები, რომლებიც ხორციელდება ჩვენს ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ 5%-იანი ნიშნულს ჩამოწდეს ჩვენს ქვეყანაში უმუშევრობა, რაც არის აბსოლუტურად რეალური. 3 წელიწადშიც კი შეიძლება ასეთი შედეგის მიღწევა. ექსპორტის გაზრდა არის ასევე ბუნებრივია მნიშვნელოვანი, ჩვენი პროდუქციის წახალისება, ქვეყნის გარეთ გატანის სახალისება და ბალანსის გაუმჯობესება, იმპორტ-ექსპორტის ბალანსის გაუმჯობესება, აქაც მომავალშიც რა თქმა უნდა აქტიურად ვიმუშავებთ. კიდევ ერთი კითხვა მაქვს, ასევე გიორგი გახარიას პარტიამ პარლამენტში მხარი არ დაუჭირა შეზღუდული შესაძლებლობის პირების მქონეთა შესახებ კანონში ცვლილებებს, რაც თავად ეს პირები ამბობენ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ცვლილებები. რო შეგვიფასოთ პარტიის ეს პოზიცია. ნუ მე მგონია რომ უფრო მეტად მათ არ ყოფნით გამოცდილება, ზოგადად რესურსი პარლამენტში სათანადოდ ხარისხიანად მუშაობისთვის და ალბათ ამის შედეგია ეს ყველაფერი, რაც ვიხილეთ, ხომ? იყო აბსოლუტურად უნაკლო კანონპროექტი, ძალიან მნიშვნელოვანი კანონპროექტი და როდესაც ასეთ კანონპროექტს ხარს არ უჭერ, ბუნებრივია გაჩვენებ სისუსტეს რესურსების თვალსაზრისით.